შოუ ბიზნესი ისევ მოდა. ამჯერად გლამურული წვეულებიდან მოგესალმებით. პანდემიით გამოწვეული მონატრების შემდეგ ჟურნალი გლოსი მორი გდახურულ ივენტს მართავს, სადაც გამართება ჟურნალის სპეციალური ბიუთი ენდ ველნეს ნომრის პრეზენტაცია, ასევე ქართული ბრენდების პროდუქციის გამოფენა და ქართველი დიზაინერების მოდის ჩვენება. Salam წვეულება დაიწყება და სტუმრები ცნობილ სახეებთან ერთად შემოგვიერთდებიან. Მოდით ვნახოთ რა ხდება კულისებში, როგორ ემზადებიან მოდელები ჩვენებისათვის. Მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდული რაოდენობით ვართ პანდემიის გამო, მაინც მოხარულები ვართ, რომ ესეც ჩვენებას ვესწრებით. Გაიმართა მარიკა ჭანტურიას ჩვენება, სადაც მივიღე მონაწილეობა გავხსენე. პანდემიის შემდეგ ძალიან მონაწილეობული ვართ ასე ვთქვათ ივენტებში. პანდემიის შემდეგ ძალიან იშვიათად იმართება წვეულებები. არ ვიცი, ალბათ სულ რაღაც რამოდენიმე წორი მომახსენდება. Да ძალიან მიხარია, ძალიან მომწონს, ბევრი მეგობარი ვნახე და ჩემი დიდი სურვილია რომ ხშირად იყოს ხოლმე ასეთი ლამაზი საღამოები. გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა ეს ერთგვარი გამოფენა. გამოფენა გაყიდვის სახე რომ მქონდეს ღონისძიებაზე შევკრიბეთ სილამაზისა და ჯანმრთელობის წარმომადგენელი სხვადასხვა ბრენდები და მათ სტენდების სახით გამოფინეს თავისი პროდუქცია. ამ შემთხვევით ვისარგებლეთ და ასევე დღეს არის ჩვენი ჟურნალის ახალი ნომრის პრეზენტაცია, სადაც მოვიწვიეთ ჩვენი პარტნიორი კომპანიები, ჩვენი მეგობრები. ხარული ვარ, რომ ამ პანდემიის ესეთ რთულ პერიოდში მაინც ხერხდება და ტარდება არაჩვეულებრივი ღონისძიებები. ჩვენ ანუ სპარკ ძალიან დიდი ხანია გამოსვლა და ესეთი კონცერტი, როგორც ასეთი არ გქონია. ადამიანებისთვის ბედნიერების პოვნის შესაძლებლობა სულ რაღაც მცირე დეტალებშია. მათ სჯერათ, რომ სილამაზე ყველგან და ყველაფერშია. დღევანდელ წვეულებაზე თქვენ უამრავ ბედნიერ და მომღიმარ სახეს დაინახავდით. საშემოდგომო ფერები, სასიამოვნო მუსიკა და პოზიტიური განწყობა თითოეულ დეტალში იგრძნობოდა. მე კი ის გადამჩენია ამაღლებულ განწყობაზე დაგემშვიდობოთ. მომავალ შეხვედრამდე.